კიდე უნდა დამარტყა? და მათქმევინე და ისე დამარტყი. ან მათქმევინე და არ დამარტყა. რა შუაშია ეს დარტყმები? არ გინდა რა არ დამარტყა, არაფერ შუაში არა ვარ მე. არა, არ უნდა დაგარტყა. თუ ერთ სურვილს შემისრულებ, ორ პატიებას გაჩუქებ. რას მაჩუქებ? ორ პატიებას, რაც არ უნდა დააშავო, ორჯერ გაპატიებ. ვა, რა მაგარია. იმ გოგოს ნომერი შეგიძლია მომცე, რესტორანში მინდა დავპატიჟო. რატო უნდა დაპატიჟო? მოგეწონა? ჰა? შენ რა ყოფილხარ, ბიჭო, უყურე შენ. მუსუსო. ქალების კერნა ვინ არის? აი ხა უნდა ჩაგეხუტო და გაკოცო. აი ხ უნდა გაკოცო ლოყა. ლოყა სად არის, ბიჭო? ანუ მომცემ ნომერს. ეხა სოფელში წავიდა. ჩემემთან უნდა დავრჩეო. მაგრამ ხო ჩამოვა. აი პირდაპირ ოკრიბიდანვე გამოუშვებ შენთან, გაიგე? ვა, მადლობა. რა მადლობა, ბიჭო, რა მადლობა, ჩემი გადამრჩენელი ხარ შენა. აი მინდა რომ გაკოცო, მაგრამ ვერ აკოცნი. რომ გაიპარსო, მერე გაკოცებ ლოყებზე. აი ეს წვერი ხდი შენა საშიშსა. რომ გაიპარსო, სულთა ჩოილარე იქნები. ერთი პატიება დაგჭა. ო, დაწნევდი. მეორე პატიებას უკიდურეს შემთხვევაში გამოვიყენებ.